დღეშო დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ყავს არაჩვეულებრივი სტუმრები პატრიკი და ნათია მანგანები ესე ვიტყვი დღეს და ძალიან საინტერესო ადგილას შევჩერდით სულ რამდენიმე წუთის წინ გავიგეთ რომ ნათია ელოდება შულს მაგრამ სანამ გადავიდოდეთ საუბარზე არ შემიძლია არაღნიშნო მაღაზია სამოსი რომელიც ზრუნავს ჩვენს ჩაცმულობაზე ახლა კი მიუბრუნდეთ ოჯახის ყველაზე დიდ ბედნიერებას ბავშვს აბა ვინ აპირებს ასე ვთქვათ აქაც გამოიჩინოს ინიციატივა სახელის შერჩევაში ათასი რაღაცა საორგანიზაციო საკითხები ჩნდება თუ In this case, who's taking a lead in organization about the about the name, about the everything that is attached to it. Well, Natia's done her research and her homework. She's always reading about things online and books and everything. Name, we're working on that together. That's it, and that's what everyone tells me. There's nothing you can really do to understand what that's like until it actually happens to you. Ნამდვილად გეთანხმებით, რომ ეს არის ყველაზე დიდი ცხოვრებაში, რაც შეიძლება ოჯახში მოხდეს და ყველა მეუბნება, რომ აი სანამ არ გეყოლება ბავშვი, შენ ვერ მიხვდები ეს რამხელა ბედნიერება და საერთოდ რა არის და რა ემოციებთან არის დაკავშირებული. აპირებს, რომ ღამეებს გაათენოს ალბათ. ამერიკაშიც რომ კარგად ჟღერს და საქართველოში ეს ცოტა რთულია მაგრამ არის ესეთი სახელები რომლებიც ითარგმნება და ორი ვინაზე პატრიკს უკვე ეცილა აი დუ ნო what this is რა არის ეს beautiful what this it's a crib it is rocks back and forth oh my god have you seen it the first time you see it it's like a very old style yeah it's like an antique the old Georgian bed beautiful es marvelous კი რა თქმა უნდა ესეთი სიურპრიზი დღეშოუს გარდა თქმა უნდა საახალწლო მოთულით თან ნათია პატრიკ მე იცით ტრანსპორტირებისთვის არის ძნელი თქვენთვის I did not expect that coming on this television. I'm going to tell you the other just I'm television shows move the other dress room. As it is. Hi, hi, did the box at you crazy machine. ძალიან სიმბოლური საახალწლო საჩუქრები არის აჰმადისგან. ეს ბურთები საახალწლო ეს ახალი წელი სიმბოლურია და ეს კიდე იმას. საჩუქრები მივიღეთ, ახლა მაინტერესებს როგორ და სად აპირებთ რომ შევხვდეთ ახალ წელს, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ნაციასთვის განსაკუთრებული შემთხვევაა, იმიტომ რომ მთელი ამ წლების განმავლობაში როდესაც ის მოღვაწეობდა საზღვარგარეთ და იყო მუდმივად დაკავებული, არასდროს არ გამოიძებნა, ასე ვთქვა, თავისუფალი დრო იმდენი, მით უმეტეს რომ აქ ჩამოსულიყავი და შეხვედროდი ახალ წელს გაგეტარებინა შენს ოჯახთან ერთად. წელს ეს შემთხვევაა ზუსტად გეძლევა ამის შანსი, მით უმეტეს მეუღლეს
ხალხთან ერთად. ნამდვილად ეს 2016 წელი ჩვენთვის ძალიან მრავალი ისეთი სასიხარულო და საბედნიერო მომენტებით არის დავსა და ეს ერთ-ერთი ბედნიერებაა ჩვენთვის, რომ შეგვიძლია საქართველოს შევხვდეთ ახალ წელს. მე ბოლოს ახალ წელს შევხვდი საქართველოს 2000 წელს. ასე რომ უკვე გამოდის თითქმის 17-ში, ხო? 2017-ს ხვდებით და რა თქმა უნდა პატრიკიც პირველად ხვდება ახალ წელს საქართველოში და პატრიკს ძალიან გაუმართლა, იმიტომ რომ ამერიკაში ხვდებიან შობას, ახალ წელსაც ხვდებიან, რა თქმა უნდა, მაგრამ შობა არის ყველაზე ესეთი დიდი დღესასწაული და შობამდე ხდება ყველაფერი ესეთი საზეიმო განწყობა და მორთულია მთელი ქალაქი. 25 ჩამთავრდება თუ არა დეკემბერი. უკვე რაღაც აღარ არის ესეთი და პატრიკი წახის რო აკრა ჩამოვიდა, აქ პირიქით ეხლა იწება, ფუსფუსი ეხლა იწება, ეს ქრისმას მარკეტები, ქუჩაში სცენები, სადაც გამიმართება ახალი წელი გამიგრძელდა, გამიგრძელდაო შობა ესე იწახის. კი, აქ კიდე უფრო გაუგრძელდება, სუფრა და кейფია ჭუმა თუ შეიძლება წარმოუდგენია, შემდეგ აქ არის. ახალწესაც შეხვდება და შობასაც ბედობასაც. The best of everything with Christmas in New York on the 25th and now your Christmas is still coming. Yes. It's on going. The second new year, the hour. ყველა ფერი თქვენთან შობის შემდეგ იწყება, როდესაც ნიუ-იორკში პირიქით მიილება ხოლმე შობას. და პირიქით ახლა იწყება. ასე რომ პატრიკს გაუმართლა. სად შეხვდებით ოჯახურ გარემოში თუ მეგობრებთან ერთად? იმედი მაქვს რომ ოჯახურ გარემოში შევხვდებით, რომ მე მგონი რომ 31-ში სახლში თორემ მშობლებთან ერთად ტრადიცია თუ გაქვთ თუ ჩუქნით ერთმანეთს აუცილებლად თქვა ახალ წელს რაღაც სიურპრიზს თუ უკეთებთ? იქ უფრო შობას ჩუქნით ერთმანეთს, ასე რომ მე რა თქმა უნდა ვერ მოვითმინე ახალ წლამდე და უკვე გუშინ მივიღე ჩემი საჩუქრები. აა, ეს სულ სწრაფი აღმოჩნდი ხო? პატრიკელოდება საჩუქარს ალბათ ელოდება. ჯაშკარი მუცელშია პრინციპში. მაგრამ რასაც მეუბნება, ჩემთვის ყველაზე დიდი საჩუქარია ბავშვი და რა თქმა უნდა ჩვენ ვიდეათ გუდაურში და გუდაურის trip to გუდაური ასე ვთქვა ამ ხვალთვის ეს არის ამის საშობაო საახალწლო საჩუქარი. The best, best. მაგრამ მაყურებელი ვერ ხედავს, მე მიგახუთრა. ჩვენ ჩვენ სანამ საუბრობთ პატრიკი გახედავს ხოლმე ამ აკვანს გავხსებული სახე. მე როდესაც ჩაერთვა დიალოგში. Do you really like it? Of course, it's beautiful. Are you going to use it? Of really? აპირებს რომ გამოიყენოს. ნახავთ ჩვენ აპრილში. სატომაც არა. დღეს დაესწრება პატრიკი ვაიფს დღეს ხო? რა, კი, რა თქმა უნდა, დღეს დაესწრება. დიდი მით მელოდინი თავდება. Are you going to watch the show tonight? The live show. I'm going to be there in the audience. I'm going to watch it live. Live show or a festival ჩვენთან? I'll be there. I'm really excited. Near. ნეტა თუ ყავს ვინმე, ვისაც რაკი ყველა ცეკვის, რაკი ყველა კონკურსი ყველა დღეს უყურა, თუ ყავს ვიღაც ფავორიტი, რომელსაც დაუშვათ აზრი თუ გაგიზიარათ. ვიღაც მოწონს, ვიღაც არა. I don't want to, you know, skew the results. I don't want to bias anyone out there. პარმი დაურე რეზულტატზე. არა, მაგრამ იმან მოქმედას. There's especially some of the younger people on the show. Yeah, it's really great to see. Okay. Oh, I saw a number there that I really enjoyed last week. ასე თავისთვის დაიტოვებს მოკლედ, მაინც არის მოქმედოს მაყურებელზე მისმა აზრმა, მაინც ჟიურის წევრის მეუღლეა. ძებაში არ ჩაერა. დიპლომატიურად უდგება. არა, ძალიან სწორად უდგება. Okay. მართალია და დღეს მაყურებელს შევახსენებ, რომ აუცილებლად უნდა უყუროს მეგა შოუს მორი გლაივს, იმიტომ რომ და განსაკუთრებით ალბათ ფრთხილად და დაკურებულად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ შემიძლია არ აღნიშნო ნათია დამეთანხმება ჩვენ წინა ლაივზე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძლიერი კონკურსანტი გამოგვაკლდა ანდრო მელკუმოვის სახლი ძალიან რთული პერიოდი აუცილებლად აქტიურად დაიწყება ახლა მოდი ვითხარი თუ შეიძლება ისეთი ძლიერი მოცეკვავები ყავს ახლა და რაღაც ყოველას ისე კარგად გავიცანით, ყოლა ვიცით ვის რა შეუძლია. რაღაც ვერც ერთის გარეშე უკვე ვერ წარმომიდგენია. მაგრამ ფაქტია რომ თქვენ ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ეს შოუს წესებია და კონკურსის წესებია და კონკურსი ყოლა გამარჯვებული ვერ იქნება, რა თქმა უნდა. ყოველთვის თითო ორი ადამიანი ყოველ შოუს გამოაკლდება, მაგრამ აი არც მინდა ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ ვერც კი წარმომიდგენია ახლა ვინც ყავს იქიდან კიდე ვინ უნდა გავსვენ ვარაუდი. გაქვს ის ეს კიდე ორი კონკურსანტი წავა სახლში. ნათია ასე მინდა კითხო წინ
წინა კონკურსანტის წასვლას Mega Show-დან საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა, აზრი გაიყო საზოგადოებაშიც, როგორც ვიცი, ჟიურის წევრებშიც. თუ ფიქრობ, რომ ცოტა ნაადრევი იყო, თქვათ, ანდროს წასვლა შოუდან? Მე ნამდვილად ფიქრობ, რომ ანდროს წასვლა ნაადრევი იყო შოუდან, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძლიერი მოცეკავე ანდრო, მე ძალიან დიდ პატივს ვცემდა, ჩემს უმებშიც, კომენტარებშიც ყოველთვის აღნიშნავდი, რამდენად მომწონდა ანდრო. მაგრამ დევიდიც ასევე ძალიან ძლიერი კონკურსანტია, ჩვენ დავდექით ისეთი არჩევანის წინაშე. ძალიან დიდი დიდი მე არინდოდა რომ ეს ერთი წუთი დამთავრებულიყო, იმიტომ რომ მართლა ვერც კი არც ქონდა იმის დრო, რომ აი მაგრამ რამდენი დროც არ უნდა ქონოდა იქ, ანუ ერთი წუთი იქნებოდა თუ 10 წუთი იქნებოდა, ყველა შემთხვევაში ძალიან რთულია. ძალიან რთულია, იმიტომ ეს ორი კონკურსანტი იყო ძალიან ძლიერი. დღეს გაქვს და მე მოლოდინი, რომ ვიღაცა კონკრეტული შეიძლება დადგეს აი ამ ადგილზე. ამ რეზულტატების, ასე ვთქვა, წინა კვირის შემდეგ საერთოდ ვერ წარმომიდგენია, რა შეიძლება მოხდეს. შეიძლება მე გემოგიყვები, რა შეიძლება მოხდეს. დღესაც ორი კონკურსანტი გამოეთიშება და წავა სახლში, უკვე ამ წესებით მუშაობს, ამიტომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება ჩანს, რომ კიდევ ისე ჩანს, რომ თქო ჟიური იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ ასე არ არის. იღებს გადაწყვეტილებას მაყურებელი, იმიტომ რომ მაყურებელი წირავს, ასე ვთქვა, 4 ადამიანს. ჟიურის მხოლოდ რაც შეუძლია აქიდან 2 მაინც კიდევ ცოტა ხნით გადაარჩინოს, რომ შანსი მისცეთ, მაგრამ მისცეს, მაგრამ ჩვენზე უკვე ბევრი არ არის დამოკიდებული. ალბათ აი წინა ლაივი ძალიან კარგი მაგალითი იყო იმისათვის, რომ მაყურებელი გამოფხიზლდეს, ძალიან ხშირად არის ეს მომენტი, როდესაც მეც ყოფი ვარ მხოლოდ მაყურებლის ასე ვთქვათ როლში და მიფიქრია, რომ ნუ აი სხვა დაუმესიჯებს რა, ვიღაც და ამესიჯებს დაუჭერს ხარს, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც თუ კი შენი ფავორიტია, შენ თვითონ უნდა დაუჭირო მხარი, იმიტომ რომ სამწუხაროდ მითუმეტეს პირველ ლაივზე გამოცდილება აჩვენებს, რომ ძალიან ესეთი არაპროგნოზირებადი და მოულოდნელი შედეგები არ ხოლმე მითუმეტეს პირველ ლაივზე, რაც ჩვენ შემთხვევაშიც ასე მოხდა. ის ძალიან გამოიყენება, ვიცი რომ არის ძალიან ძლიერი ნომრები, ნომრები ბევრად ფუნქციონირებს. ნომრები კი მაგრამ თვითონ მონაწილეები ძლიერ ნაკადიათ. კი, ნამდვილად ძლიერი ნაკადია და უფრო იხვეწებიან ყოველ ნახვაზე ვხედავ მასში დიდ ზრდას და დღეს ძალიან საინტერესო ნომრებია. ძალიან თავშეკავებული, ძალიან პირდაპირი. ხო არ გაქვს პრობლემა შემდეგ მონაწილეებთან? შენი რაღაცა კონკრეტული, არ ვიცი, კრიტიკის გამო ან არ ამგონია, ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს მონაწილეებთან და მე მგონი ისინი აფასებენ თუ შენიშნას მივცემ, იმიტომ რომ ეს შენიშნა მხოლოდ იმისთვის არის, ეს არ არის კრიტიკა, ეს არის მხოლოდ იმისთვის გათვალისწინებული, რომ მათ ეს გაითვალისწინონ და გაიზარდონ. გაიზარდონ და თავის პროფესიაში უფრო კარგი გახდნენ და არა ის რომ მე რაღაცა მათ აწენინო ან პირიქით ძალიან ძალიან თავში ვიცი რა მხოლმეშნობა ამას მოცეკვავე. თავშეკავებული და ისეთი ზომიერიო ახსენა და ნათიას მისამართით არ შემიძლია რომ მეც ეს კომპლიმენტები არ თქვა, იმიტომ რომ მე ამ შოუში გავიცანი ნათია და ერთგვარად აღმოჩენაა ჩემთვის, არამარტო როგორც მოცეკვავე, არამედ როგორც ადამიანი, თავისი საოცარი ზომიერებით, ტაქტის შეგრძნებით, კულტურული ძალიან დამოკიდებულებით ყველაფრის მიმართ, რაც არ გამორიცხავს რა თქმა უნდა კრიტიკას და პროფესიონალურ შემთხვევაში და ძალიან მიხარია რომ გაგიხსენე. პირველი პატევისემა, ურთიერთ პატევისემა მონაწილეები ძალიან კარგია რომ ნათია ვაქეთ, მაგრამ პატრიკს დაგაკეთე. პატრიკს ისე ვერ გაუშვებთ, რომ მის პროფესიონალიზმშიც არ დავწმუნდე. დაგვიტრავ პატრიკ. ესე თუ ისე many good things about Natia, but now we have to see what Patrick can do. მოდი სცენაზე. Sure. Yeah. What are you going to play for us? Since your Christmas season is still in full swing here, I'd like to play a little Christmas melody to start with. Beautiful Irish Christmas tune. Maybe you might have heard for the first time today. So, პირველად ქართული მაყურებლისთვის, სოფიო ჩემპიონი პატრიკ მანგანი სპეციალურად თქვენთვის უკრავს. One of Natia's favorites. დაიწყებს საშო ბაო სიმღერით, ირლანდიური და შემდეგ ფოლკ, უფრო ირლანდიურ ფოლკში გადავა ერთ-ერთი ტიუნი, როგორც ასე რომელიც მე მიყვარს. წამოდი. Please welcome. All right, thank you. Okay, just Patrick Mangani სპეციალურად დღის შოუში ჩვენი მაყურებლისთვის სადღესასწაულო და საახალწლო განწყობა შექმნის თავის შესრულებით. River Dance-ის წამყვანი მე ვიოლინე. Please. All right. Mm-hmm.